დღეს უნდა გაჩვენოთ ჩემი პაწაწკუნტულა შეკვეთა, ესეთი პატარა შეკვეთა მაქვს და უნდა გაჩვენოთ აი ეს პომადები, რომელიც არის სიახლე და ყველაფერს გაჩვენებთ, ყველაფერი გამოვწერე, როგორც ყოველთვის, რომ მეჩვენებინა თქვენთვის. და აი ამ პომადებს ეხლა მიმდინარე კატალოგში აქცია აქვს ასეთი, რომ თუ კი გამოწერთ ორს, მესამე მოგივართ 10 თეთრად, ანუ ორის ფასად ყიდულობთ სამ ცალ პომადას. მიმდინარე კატალოგი არის აი ეს. და ამ კატალოგში რეგისტრირებული კონსულტანტების საჩუქარი არის სუნამო, ორიდან ერთ-ერთი. რაც შეეხება პომადებს, აი ფერები და აი აქცია 1+1 უდრის 3-ს. აქვე მაქვს აი ეს 50%-იანი, სწორად ხომ იჭირავს, არა, ეს 50%-იანი ფასდაკლების კუპონები, რომელიც მე-17 და მე-18 კატალოგში გროვდებოდა და ეხლა ნომერ პირველ კატალოგში, აი ეს ნომერ პირველი კატალოგია, ნახეთ, აი აქ სად არის, აბა ნახო, აი აქ აწერია. ვიყენებთ, ანუ დამატებით იმ რაც ფასდაკლებები გვაქვს, იმის გარდა ვიყენებთ კიდე აი ამ, ნახე რამდენი მაქვს, ამდენი შეკვეთები მქონდა. და დავიწყოთ ეხლა ჩაშლა. მოკლედ, ეს არის სველი სალფეტი ბავშვიკოსთვის, ნახეთ, არ შეიცავს სპირტს, 0% სპირტი და ზუსტად ასეთივეა კიდე მეორე, აი ესეთი, ორია, ორივე საბავშვოა. კატალოგშიც გაჩვენებთ ეხლა. აი ასეთი, ის არის, ნახეთ, აწერია რომ ერთ-ერთი არის ნული თვიდან, აი ეს. მე მაინც ორივეს, ჩემი ნული თვის აღარ არის, მაგრამ მაინც ორივეს ვყიდულობ და რატომ არის უნიკალური? ანუ არის ბიოშლადი, ანუ შეგიძლიათ უნიტაზშიც კი ჩარეცხოთ. ანუ ზოგადად სველი სალფეტქები, როგორც ვიცი, რომელსაც ბაზრობაზე ვყიდულობთ, არ არის შლადი და არ შეიძლება უნიტაზში გამოყენება. აი ამეების კი, ნახეთ, თუ სწორად ვაჩვენებდი, შეიძლება გამოყენებაო, არის ბიოშლადიო, ასე წერია, ზედაც წერია, რა თქმა უნდა, როცა ნახავთ. ნუ როც გითხარით, არ შეიცავს სპირტს, სილიკონს და საღებავებს. ესეც ასე და რა თქმა უნდა ნიშნები, რომ ნამდვილად ტესტირებულია ნული თვიდან არის შესაძლებელი მისი გამოყენება, ყველაფერი დატანებულია როგორც კატალოგში, ასევე ზედვე. შემდეგი არის მიცელარული, რომელიც დამიმთავრდა და სხვათა შორის ძალიან კარგად, ძალიან მომეწონა. დამიმთავრდა კი არა და რაღაც მეოთხედი იყო დარჩენილი და ბავშვმა დამიღვარა, ამიტომ გამოვწერე. აი ესეთი არტიკული არის 36 70 და ნუ ძალიან მე მომწონს ყოველ შემთხვევაში. შემდეგი არის აი ეს ალოეს კრემი, რომელიც არის შეუცვლელი. ეს ისეთი კარგია, ზაფხულში დამწვრობას შველის, დამიჯერეთ, ვერც ერთი აფთიაქის მალამო, ვერც ერთი დამწვრობის წამალი ვერ შველის ისე, როგორც ეს მზის დამწვრობაზე დატესტილია, შეგიძლიათ თამამად გამოიყენოთ, არის უნიკალური. ხო, ამის არტიკული არის, რა თქმა უნდა, ზაფხულში კიდე დავარეკლამებ ამას და კიდე მოგიყვებით ამაზე და შეგახსენებთ, მაგრამ რომ იცოდეთ, ძალიან კარგია, 0951-ია არტიკული და არის ალოე, ნახეთ, მთლიანად ალოეს კრემია, სახეზეც კარგია და რა ვიცი, დამწვრობაზე ხო 10-დან 10-ს ვუწერ, ისეთი კარგია. შემდეგი არის აი ეს კრემები, ეს არის დღის, ღამის და შრატი დამიმთავრდა და ის მაქვს და ნახეთ ესე, ნახეთ რა რის შემდეგ არის ანუ რის შემდეგ უნდა გამოვიყენოთ და ძალიან მიყვარს, როცა ესეთი პროდუქტს ზედვე აქვს, იმიტომ რომ კონსულტანტებს უადვილდებათ შეთავაზება, გაყიდვა. მოკლედ, ესენი არის კოლაგენი, სახის კოლაგენი, არის დღის კრემი, ღამის კრემი და შრატი სახის. არის ესეთ შეკუთვაში, აი. დამიმთავრდა და გამოვწერე კიდე აი ეს ჰიალურონი. ჰიალურონ კ, აი ესეთი, ესეც სახის კრემია, აი ესეთ შეფუთვაში, ეს არ არის თვალის ირგვლივი, თვალის ირგვლივზე დიდია და ეს არის სახის. და გეტყვით ეხლა კატალოგშიც გაჩვენებთ ყველა იმას, რა ქვია. აი ესეთები. ანუ 18 ლარი ღირს სახის კოლაგენის სახის შრატი, 17 და 17 ლარები ღირს დღის და ღამის კრემები, აი ესე და ჰიალურონ კონცენტრატი ატენიანებს, რა თქმა უნდა, და უზრუნველყოფს მყიფიერ ლიფტინგ ეფექტს. და ეს ღირს, როგორც გითხარით, 26 და 59. და ესენი არის სუნამოები, რომელიც სიახლე იყო. უი, რა მძიმეა, რამდენ გრამიანია კი, მაგრამ 100-იანი. ოხ, მძიმეა ძალიან. და გადავედით პომადებზე. პომადები, პომადები, პომადები. პომადები, როგორც გითხარით, აი ბოლო კვერზეა, აი ესენია და ეხლა დავტესტოთ როგორია. სპეციალურად მოვიშორე, მარტო პომადა მოვიშორე, დანარჩენი მაკიაჟი დღის მთელი დღის არ მომიშორებია, იმიტომ რომ გაჩვენოთ პომადები.